ორასამდე სერვისი იქნება ეს იუსტიციის, სოფლის მეურნეობის, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს სერვისები თუ კერძო სექტორის სერვისები, ლიბერტი ბანკი, მაგთი მიიღონ აქ ერთ ადგილას, ისე რომ არ მოუწიოთ არც ქუთაისში, არც ზესტაფონში, არც ხარაგაულში სიარული. ეს არის ჩემი მიზანი, მთავრობის მიზანი, რომ იუსტიციის სახლის ტიპის სერვისები არ იყოს დიდი ქალაქების ფუფუნება და ჩვენი სოფლის მოსახლეობა, იქნება ეს ხანში შესული თუ განსაკუთრებით ახალგაზრდა, თვლიდეს, რომ მას თავის სოფელშიც აქვს კომფორტი და პერსპექტივა. ამიტომ დღეს მართლაც გვიხარია, რომ ეს ობიექტიც გაიხსნა. საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა იმერეთის მხარეში. ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ზრუნავს ახალი ხელისუფლება სერვისების განვითარებაზე და არამარტო სერვისებზე, არამედ მოსახლეობისთვის ამ სერვისების ხელმისაწვდომობაზე. გორეშას იქნება საშუალება იმისა, რომ აღნიშნულმა ცენტრმა სამი თემის მოსახლეობას გაუწიოს სერვისი, დაახლოებით 200 მეტი სერვისი, რომელიც მიღება შეიძლება აღნიშნულ ცენტრში. ამას გარდა იგეგმება მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტი, კერძოდ გორეშის გზის რეაბილიტაცია, რაც ხელშეუწყოს მოსახლეობის ხელმისაწვდომობას მუნიციპალურ ცენტრში.